გამარჯობა, ახლა ვიყოფებით შილდაში, სააქციო საზოგადოება მეგობრების მარნის ვენახებში და მინდა ეს პატარა განახლება გავაკეთო ჩვენთან მიმდინარე აგრონომიულ სამუშაოებთან დაკავშირებით. Ну, ამ ეტაპზე ვახორციელებთ ესე ვთქვა, მწვანე სამუშაოებს, რომელიც არის ესე გძირის და ტყუპის გარიდება და ასევე ვახორციელებთ შეწამბლას ბიოლოგიური პრეპარატების მეშვეობით. Ну, ვიყენებთ ბიტოქსიბაცილინს, ბაქტოფიტს, ჯეოჰუმას, ჯეორგანიკას და აირონს. Ვენახების მდგომარეობა ზოგადად ნორმალურია ამ ეტაპისთვის, არანაირი პარაზიტები თუ სოკოვანი დაავადებები არ შეიმჩნევა. Ასაც ნუ პრინციპში ყოველდღიური მონიტორინგის საშუალებით ვახორციელებთ. Ну, როგორც იცით, ამ ჩვენი ვენახების მოცულობა არის 27 ჰექტარი. 27-ვე ჰექტარზე ჩვენი ვენახების კარგი მდგომარეობა. Ამ ეტაპისთვის შესაბამისად ვაგრძელებთ ისე შეწამვლის პროცედურებს. Ამ ეტაპზე ვახორციელებთ 5 დღეში ერთხელ შეწამვლას. Და შესაბამისად არანაირი პარაზიტი თუ სოკოვანი დაავადება არცერთ მცენარეზე არ შეინიშნება. Ამ ვენახებში ბიოპროექტის ფარგლებში ჩვენ ვაგრძელებთ წარმოებებს. Მადლობა ღმერთს, ჯერჯერობით სიტუაცია ნორმალურია, არაფერი არ გვაქვს, უბრალოდ ჩვენ მუშობთ ბიომიმართულებით და ჩვენ არ გვაქვს ხო ძლიერი შხამქიმიკატები, რომლებიც ნუ თუ გამოიყენებ ხო სისტემური ფუნგიციდები, პრობლემა რეალურად არ გვაქვს. Მაგრამ ამ შემთხვევაში ერთადერთი რასაც ჩვენ გვაქვს ეს ინსტრუმენტი, ანუ ჩვენ არ უნდა გადავაცილოთ თქვა 5-7 დღე, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ დროულად, კარგად შევწამლოთ, ანუ კარგი საწამლი გჭირდება, რა თქმა უნდა, კაი ბიოპრეპარატები და ამით ჩვენ შეგვიძლია გავაჩეროთ ეს დაავადებები. Ну, ეხლა ჩვენ ლაპარაკობ ძირითადად, ეხლა მაისი არის და მაისი-ივნისი ეს არის ჭაქის საშიშროება, რომ გამვითარდეს ვენახში. Ამ ეტაპზე ჩვენ ხმარობთ აირონი. აირონი ეს არის სპილენძის ქლორჟანგის და სპილენძის ჰიდროქსიდის ნაერთი. Ახლა მე მიმაჩნია, რომ საქართველოში აირონი არის ყველაზე ეფექტური და დაწუნებული ვარ, რომ გახდება ყველაზე პოპულარული პროდუქტი, იმიტომ რომ აი ძალიან ეფექტურია. Ნაკლები სპილენძი შეიცავს, ანუ არ იტვილთება ვენახი, არ იტვილთება ნიადაგი მძიმე მეტალებით. Ნაკლებად იტვილთება და თავის საქმეს აკეთებს. აირონთან ჩვენ ვულებთ ბაქტოფიტი. ბაქტოფიტი ეს არის პროდუქტი, რომელიც ბიოპროდუქტი შეიცავს ბაცილუს სუბტილისი, ეს არის ეგეთი ბაქტერია, რომელიც იცავს მცენარეს პრაქტიკულად აი ძალიან დიდი სპექტრის დაავადების წინააღმდეგ. მათ შორის ოიდიუმი, ანუ ეს არის ნაცარი სიდამპლეები და ასე შემდეგ. ცოტა სუსტი არის ჭაქის მიმართ, მაგრამ აირონთან ერთად შედეგს დებს. ამაში ჩვენ ვამატებთ მიტოქსიბაცილინი, ეს არის ბაცილუს ტურინგენსის ვარტურინგენსის. ეს პროდუქტი არის ინსექტოაკარიციდი, იცავს მცენარეს კიპისგან, ბუგრებისგან, ტრიფსებისგან და ყუძნის ჭია, ну, ძალიან ფათოსპექტრი მავნებლის კომპლექსისგან იცავს. Და მინდა კიდე გავამახვილო ყურადღება, რომ ჩვენ კვებაში ვაძლევთ, გამოკვებაში უბრალოდ ვაძლევთ ჯო ჰუმატი, ეს არის ქართული წარმოების პროდუქტი. შევდა ბაზარზე უკვე 5-6 წელი. მაგრამ ყოველ წელს მიდის მაგისი ამ პროდუქტის დახვეწა, ეს შეიცავს მეტაბოლიტები. Ძალიან საინტერესო პროდუქტი არის, პლუს კიდე შეიცავს ჰუმუსული ნაერთები, ანუ ფულვომჟავები და ჰუმინური მჟავები. Плюс კიდე ეს პროდუქტი ასრულებს მიმწევებლის როლს. ეს პრეპარატი ეხმარება მცენარეს გააჩეროს ეს პრეპარატი, რომელიც ჩვენ ვაძლევთ, ანუ აი დაავადების და მავნებლების საწინააღმდეგოდ ფოთოლზე და ნაკლებად ჩამოილეცხება და დარჩება აქტიურ მდგომარეობაში, მეტხანს დარჩება აქტიურ ფორმაში
ფოთოლზე. Amitom geogumati ეს არის ასოს ორმაგროლს, ეს არის პირველი, ეს არის მკვებავი, მეორე ეს არის მიმწევებელი. Დღეს არის 18 მაისი, მდგომარეობა ნორმალური არის და მომავალ გადაცემაში ვაჩვენებთ როგორ მიდის, როგორ ვითარდება სიტუაცია ჩვენ ამ ვენახებში. Სულ გვაქვს, ესე იგი ჩვენ წავმით დაახლოებით 73 ჰექტარს, ეს არის ძირითადად ყვარლის რაიონი, სოფელი შილდა, ნაფარეულიც არის და აი ამ ნაკვეთებში, ეხლა სხვადასხვა ნაკვეთებიდან ჩვენ გავაკეთებ სიუჟეტებს, გაჩვენებთ როგორ მიდის ვითარება ამ ბიო ვენახებში.